13 საათი 45 წუთი შესრულდა ძვირფასო ტელემაყურებლობა სრულიად საქართველოში. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. გადაცემა შუადღე ქუთაისში გრძელდება. მაქვს პატივი კლავ თქვენთვის ვიმუშაო და გაგაცნოთ ის ორი არაჩვეულებრივი ქალბატონი, რომელიც სტუმრად გვეწვია, თუმცა ვიდრე გაგაცნობთ და წარმოგიდგენთ, თუ კი გვიყურებდით და თვალყურს გვადევნებთ ხოლმე, იქნებოდით ინფორმირებულები, რომ ქუთაისის მერიისა და ზურაბშვანია სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლის მიერ გამოცხადებული კონკურსი, რომელიც ითვალისწინებს დედაენის დღესთან დაკავშირებით მომპლაზერის ტერიტორიაზე კედლის გალამაზებას. კონკურსი იყო გამოცხადებული დასრო და სწორედ რომ კონკურსის გამარჯვებულები არაჩვეულებრივი ქალბატონები გვყავს დღეს გადაცემის სტუმრად და პატივი მაქვს რომ წარმოგიდგინოთ და გაგაცნოთ ორივე მათგანი თქვენ. თამუნა წახნაკია და მუსია ქებურია, მოგესალმებით ქალბატონებო, ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით, ჩამობრძანდით დედაქალაქიდან და ვიცი ახლა თქვენთვის ყველა წუთი და წამი ძალიან მნიშვნელოვანია, გამონახეთ რომ ხართ გადაცემაში სტუმრად და ისაუბრებთ იმ შეგრძნებებზე და იმ საქმიანობებზე, რომელთაც ხართ გატაცებული და დაკავებული შუადღე მშვიდობისა. შუადღე მშვიდობისა. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ძალიან დიდი პატივია ჩვენთვის აი ამ მნიშვნელოვანი კონკურსის შესახებ. მოდი დავიწყოთ, ვიდრე უშუალოდ კონკურსის შესახებ ვისაუბროთ. გაგვეცანით, გვიამბეთ, რა ვინ ხართ, რა საქმიანობთ, ვითი ხართ დაკავებული და რა წარმოადგენს შემდგომ უკვე კონკურსში გამარჯვება თქვენთვის. ჩემი სახელია თამუნა, მე ვარ მხატვარი. ხშირად ვხატავ ხოლმე გარეთ ფასადებზე, ქუჩაში, თბილისის ქუჩებში და ასე შემდეგ. პროფესიით ვარ გრაფიკოს დიზაინერი, თუმცა ილუსტრატორი ვარ ამავე დროს და ვარ სტრიტ არტისტი. სტრიტ არტი დღეს ძალიან მოდური და აქტუალურია, არამხოლოდ საქართველოში, ზოგადად. ძალიან კარგია, როდესაც გაქვს შესაძლებლობა და საშუალება გაალამაზო ირგვლივ ყველაფერი, მაგრამ შესაძლოა მოექცენ მას ძალიან ცუდადაც, ხო, ამისთვის უნდა ვიყოთ მზად. ყოფილა ისეთი შემთხვევა, რომ შენი გალამაზებული კედელი, რომელიც მოხატე და მოალამაზე, შემდგომ დაუზიანებია ვიღაც. კი, რა თქმა უნდა, ქუჩის ხელოვნების ერთ-ერთი შემადგენელი კომპონენტი არის ის, რომ შეიძლება უცებ შენი ნამუშევარი აღარ იყოს კედელზე ერთ შვენიერ დღეს, სად უნდა იყო მაგისთვის აუცილებლად. და მაგის კი მქონია ესეთი შემსგავსი შემთხვევები. გადაუღებავთ ხოლმე, გადაუჯღაბნიათ რაღაცა სხვა წარწერებით თუნდაც და ასე შემდეგ. ძალიან ბუნებრივი პროცესი არის. ძალიან ან მაგაში იგრძნობა ზოგადად სიცოცხლე ამ სტრიტ არტის კულტურის რა რეალურად, იმიტომ რომ მუდმივად იცვლება და მუდმივად ცოცხალია, მუდმივად ახლდება და სხვადასხვა რაღაცები კეთდება შეიძლება. რაღაცა ძალიან მაგარი რაღაც დახატო კედელზე და მე ვიღაცა მევიდეს და ძალიან უბრალო რაღაც წარწერა გააკეთეს, მაგრამ ესეც ამ კულტურის ნაწილი არის და თავისთავად შეგუებული უნდა იყო ამას თავიდან. ჩვენც როდესაც მაგალითად კომერციულ დაკვეთებს ვაკეთებთ და გვწევს ხოლმე ქუჩაში გაკეთება, დამკვეთებსაც ვეუბნებით, რომ აი იცი რა, დღეს თუ გავაკეთებთ შეიძლება ნებისმიერ დროს ვიღაც მოვიდეს და ყველაფერი გააფუჩოს, ამიტომ ყოველთვის უნდა იყოს ხელოვნება. ძროვითი ხელოვნება, რომელიც შეიძლება ერთხელ ნახო და მე როგორც რიგითმა დამთვალიერებმა წარუშვილი შთაბეჭდილება დატოვა ჩემზე. მოდით გადავიდეთ უშუალოდ კონკურსზე. საიდან გაიგეთ, რომ ქუთაისში ეს არაჩვეულებრივი და ზედმეტად მნიშვნელოვანი კონკურსი ტარდებოდა? ჩვენმა მეგობარმა Facebook-ზე მოგწერა, მუშას მეგობარმა, ქუთაისის მეგობარმა გამოგვიგზავნა და იცოდა, რომ ქუთაისის აეროპორტი რომ აქვს მოხატული, ძალიან ბევრს უნდა და მე რომ გაკეთებულიყო სხვადასხვა რაღაცები და მეგობარმა აი შანსი მინდით რაღაცა და მე და ჩამომ გადავწყვიტეთ, კი, რადგან შეიძლება მუშაობთ ხოლმე ერთად. ხო, დიდ კედლებს ვცდილობთ ხოლმე, რომ რაღაცა ისეთ კოლაბორაცია გავაკეთოთ. ერთად ვიმუშაოთ ხოლმე და გავაკეთოთ ამ შემთხვევაში. ელოდებოდით, რომ გაიმარჯვებდით, გოგონებო? მიცით რა არის, რა ვიცი. აი, ძალიან დაწუნებულებს ვარ, თუმცა ამ ეტაპზე გამომდინარე ჩვენი ბექგრაუნდიდან, გამოცდილებიდან, საერთაშორისო ფესტივალებიდან და ზუსტად იმ მოთხოვნებიდან გამომდინარე, რაც ჰქონდათ თვითონ კონკურსში ჩადებული, რატომღაც ანუ თქვენი აზრით, თქვენი ესკიზი რა მოტივის გამო აირჩიეს? ანუ რა იყო შეგვით განსაკუთრებული? ან დიდი ხნის განმავლობაში ფიქრობდით ესკიზის წარმოდგენაზე? იცი რა, დრო საკმაოდ ის ორი კვირა იყო და საკმაოდ დრო ქონდა იმისთვის, რომ გვეფიქრა ზუსტად რა იქნებოდა ამ შემთხვევაში მთავარი და მნიშვნელოვანი, რა უნდა გადმოგვეც. გამომდინარე იქიდან, რომ ის კედელი თვითონ რაზეც ხატავთ არის ისტორიული მემკვიდრეობა, გადავწყვიტეთ, რომ ბოლომდე არ დაგვეკარგა თვითონ კედლის იერსახე. მითუმეტეც, როდესაც არის წითელი აგური, ძალიან ეფექტური არის ეს ყველაფერი და ვეცადეთ, რომ ესკიზიც ისე მოგვერგო, რომ დედაენის თემატიკაც, თვითონ წიგნი, ისტორია და ასე შემდეგ, ყველაფერი გადმოგვეცა ამ ერთ ნახატში, სინთეზი გავაკეთებინა რაღაცა. თვითონ აგურიც არ დავკარგეთ და აგურიც შევინარჩუნეთ. გავაკეთეთ რაღაცა ნაზავი ძველისა და ახალის. ჩვენი სტილებიც განსხვავდება ერთმანეთისგან და გონია, რომ
ესეთი სინთეზური კარგი ნამუშევრები გამოგდეთ ხოლმე. Განსხვავებული სტილები ხშირად იწვევს ხოლმე, რაიმე უთანხმოებას თუ ჯამში მაინც ჰარმონიული ნამუშევრები გამოგდეთ ხოლმე. იცით რა არის, თქვენ შეგიძლიათ რომ ჩვენი აზრით გამოგვევიდა ესეთი კარგად ანუ კონფლიქტურად მთავარი არის რაღაცა იდეა და თვითონ კონცეფცია თუ ერთ რაღაც ტალღაზე ვზივართ მერე უკვე ტექნიკური ფერები იქნება ეს თუ ტექნიკური შესრულება მან უკვე ნაკლებად მეორე ხარისხოვანი არის რა ანუ ნაკლებად წარმოადგენს პრობლემას როგორც წეს და მაგ შემთხვევაში ჩვენ არ გვიჭირს მითუმეტეს ძალიან დიდი ხანი ერთმანეთს ვიცნობთ ბევრი რაღაც თანამშრომლობა ქონია აქამდე და ბევრი კედელი გვიხატავს ერთად და შესაბამისად არ ყოფილა სირთულე. ვახსენეთ საერთაშორისო ფესტივალები, რომელიც ძალიან სასიამოვნო ჩამეს მათ შემთხვევებში. მოდით ის ალბათ საერთაშორისო ფესტივალებში რამდენად ხშირად იღებთ მონაწილეობას, რა წარმატებებით ბრუნდებით ხოლმე უკან და საათ რომელ ქვეყანაში ქონიათ გასულები. მე პირადად მიწევს ხოლმე 2018 წლიდან თითქმის ყოველ წელს ბელგიაში მემიღია მონაწილეობა სტრიტ არტ ფესტივალში, ასევე გამოფენა მქონდა 2014-ში ლონდონში. ლიონში დამიხატავს კედელი. შაშან ვიყავი ნეპალში, კატმანდუში მოვხატე, ორი კედელი და ერთი ოთახი, მეფის სასახლე, მეფის სასახლე იყო, რომელიც მიწისძვრის შედეგად დაზიანდა და იქ ორმა მხატვრობა გადაწყვიტეს, რომ ჩაეტარებინათ სტრიტ არტ ფესტივალი და ერთ-ერთი მონაწილე მე ვიყავი, მიმიწვიეს. თბილისში და ბათუმში ტარდება საერთაშორისო ფესტივალები, ჩამოდიან უცხოელი არტისტები ჩვენს ერთად და ესე ხშირად მიწევს ხოლმე მე პირადად გასვლა ქვეყნის გარეთ და ჩემი ნამუშევრების გაკეთება კედლებზე. ძალიან საინტერესო მოსია თქვენას გეტყვით. მეც მემიღია მონაწილეობა ერთ-ერთ ყველაზე ესეთი დიდი და მასშტაბური კედელი, რაც იყო ხარკოვში, იყო შარშან ხარკოვის დღესთან და დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით გაკეთებული 324 კვადრატული კედელი მოვხატე ქართული ანბანის თემატიკით, იქაც ხოთაშორის კი. კარგი საწყისი ყოფილა. ქართულ ანბანთან კარგი ურთიერთობა. კარგად დაგუასოებს. რამდენიმე მუშასაც და მეც გვაქვს ჩვენებური ვერსიები შექმნილი და ასე რომ ქართულ ანბანთან ძალიან ისე ვართ კარგად შესხორცებული. კი და ზოგადად ვცდილობ ხოლმე მეც რა, აი როდესაც საზღვარგარეთ მივდივარ, წელიწადში მინიმუმ ორჯერ მიწევს ხოლმე გასულა საზღვარგარეთ, ყოველთვის ვცდილობ რომ რაღაც ჩემი კვალი დავტოვო. თითოეულში ქვეყანაში სადაც მომხვდები ხოლმე და ეგრეც ვაკეთებდი საბანში თუნდაც ძალიან ბევრგან გამიკეთებია და გამოფენებიც ასევე ან გარდა დიჯიტალ არტებს და ახალით ნამუშევრებს ნიუ-იორკშიც, მაიამიშიც გამოფენილა ჩემი ნამუშევრები და გასულა ერთ ფეარებს, ასე რომ ძალიან საინტერესო და საკვირი რომ თქვენ ხართ გამარჯვებულები, დაუბრუნდეთ უშუალოდ კონკურს. ანუ რას ნიშნავს თქვენთვის ეს ნახატი, ეს ნამუშევარი სტრიტ არტი გადაიქცევა? უნდა გადაიქცეს ერთ-ერთ სავიზიტო ბარათად, მithumetes ეს არის საყვარელი ლოკაცია არა მარტო ადგილობრივებისთვის, სტუმრებისთვის და ტურისტებისთვის. რა შეგრძნებებთან არის დაკავშირებული, როდესაც შეასრულებ შენს ნამუშევარს და შემდგომ იქ ძალიან ბევრი სელფი იქნება გადაღებული და ძალიან ბევრი ადამიანი მიიღებს სიამოვნებას. პირველ რიგში ძალიან დიდი პასუხისმგებლობა არის რუსთაველების მიმართ და ზოგადად ქუთაის ვაი ბოდი ძალიან რუსთავში დავხატოთ არა ბოდი შეიძლება ძალიან ორი დღე ვხატავთ და ცოტა დაბნეულა თქო ქუთაის ვაკეთეთ ძალიან დიდი კენტლი კაიროს პროექტი ხო ძალიან დიდი პასუხისმგებლობა არის და არ ვიცი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვისაც და მე მგონი ზოგადად აი სელფების მხრივ მოწონების მხრივ და ეს რაღაც ხალხის ფიდბექის ეს მხრივ ზოგადად შეჩეული ვართ. ერთადერთი მთავარი მნიშვნელოვანი აქ ის არის, რომ რეალურად ძალიან მნიშვნელოვან ადგილზე კეთდება ეს ყველაფერი, არის ძალიან მასშტაბური და მართლა დიდ პასუხისმგებლობასთან არის დაკავშირებული რა და ჩვენც ყოველთვის გქონდა ხოლმე სურვილი მიუხედავად იმისა, რომ ძირითადად თბილისში მოღვაწეობთ, ასევე დაგვიხატავს ბათუმში, ახალციხეში დამიხატავს, სხვადასხვა ქალაქებში დამიხატავს საქართველოს მასშტაბით. მაგრამ არის ის მომენტი, რომ ბევრ მასში გინდა რაღაცნაირად შენი ნამუშევრები გააკეთო, რომ უფრო მეტად ესეთი მრავალფეროვანი იყოს რა, თვითონ იქაური გარემოც ბევრ რაღაცას გაძლევს და შესაბამისად ძალიან კარგია, რა თქმა უნდა. მოკაცრი და დაგემკვიდრებით მითხარით თქვენ სამაულო გეგმებს გადავალოთ თვალი, რას გეგმავთ რაიმე საერთაშორისო ფესტივალი ხო არ გესახება თქვენი გეგმები, რომელიც ახლა მომავალში არის კავშირში. აი ზაფხულში რამდენიმე ფესტივალზე მიწევს გასვლა საზღვარგარეთ და თბილისში და ბათუმში ტარდება აგრეთვე ფესტივალები ტრადიციულად, ხო, როგორც ყოველ წელს და
არ ვიცი, აი ჩვენი გეგმები არის ყოველთვის რაც შეიძლება მეტი კედლის გაკეთება და ჩვენი საქმის განვითარება, ასე ვთქვათ. და მოსია შედის საბავშვო გეგმები როგორია? ჩემი ყველაზე ახლოესი სამომავლო გეგმა რაც არის თბილისი ფეშენ ვიკის ფაგლებში ვიღებ მონაწილეობას და მექნება თალკე გასვლით ივენთი გამოფენა ინსტალაციებით, რომელიც იქნება ასევე ოდნავ გადახრილი პროფილით, არამხატრობით, არამედ ავეჯების ინსტალაციების და სხვადასხვა მიმართულებით. აქვე შეკითხვა, ქუთაისი თუ მოგეწონათ? მე ძალიან. მე პირველად ვარ და იმიტომ დავიბედი. რატომღაც ძალიან მომეწონა, კი, მეც მომწონს, მე პირველად ვარ და საკმაოდ ესეთი კარგი შთაბეჭდილებით დავტოვებ ალბათ ქალაქს, როდესაც გამოგზავნებ. და რა სპირდებით ქუთათურებს? როგორი ახალი ლოკაცია შეემატებათ მან? ძალიან ლამაზი, ფერადი, რაღაცაა, დადებითი. დადებითი, პოზიტიური და რა ვიცი. там ყველა ისეთ სასიამოვნო საღამოს რო გაისეირნებ და შეხედავ აი ქუთაისელებს რო იამაყებენ ტურისტებთან. ხო, დიდი მოაქვს ეგეთი. კაკეთო იმედი დავიტოვოთ რომ ამ არა ჩვეულებრივ ნამუშევარს გავფრთხილდები. იმედი გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან დიდ შრომას ვდებთ თითოეულ ჩვენს ნამუშევარში და ამ ორ კედელში ძალიან დიდი ენერგიას გვაქვს, რესურსი გვაქვს ჩადებული. ჩავდებთ საბოლოო ჯამში. და რა ვიცი, დიდი მედია გაუფრთხილდებიან და არ დააზიანებენ. და თუ კი დაგაინტერესებს ძვირფასოთ ტელემაყურებლობა, როგორი იქნება საბოლოო სახე, უნდა მოითმინოთ რამე თუ 14 აპრილს, სწორედ რომ დედაინის დღესთან დაკავშირებით ნახეთ, იქნება აბსოლუტურად მზად ყოფნაში, იმისათვის რომ შეაფასოთ თქვენ და დაიმსახუროს თქვენი სიყვარული და რაც თავარია გაუფრთხილდეთ იმ შრომას, რომელსაც ეს ორი არჩეულებრივი ქალბატონი მხოლოდ და მხოლოდ ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის და კიდევ ერთი ლამაზი და მნიშვნელოვანი ადგილისთვის გაიმეტებს. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით გადაცემაში თუ. მადლობა თქვენ. დარწმუნებული ვარ და იმედს დავიტოვებ რომ ძალიან დიდი შთაბეჭდილებას დატოვებს ქუთაისი და აუცილებლად გაგიჩნდება სურვილი საქმიანი თუ ისეთი ვიზიტით შემოგვიაროთ კლავაც, გესტუმროთ ჩვენს ულამაზეს უსაყვარლეს ქალაქს, რომელსაც სახელად ქუთაისი ქვია. ძირფასო ტელემაყურებლებო, თამონა წახნაკია, მუსია ქებურია იყვნენ გადაცემის სტუმრები, კონკურსის გამარჯვებულები, რომლებიც ნამუშევარს უკვე მზადყოფნაში 14 აპრილს შემოგთავაზებენ. თითოეულ თქვენთანგანს თუ კი გვიყურებთ, არ გძანდებით ქუთაისში, მეტი მოტივაცია გაქვთ, ჩამოხვიდეთ, შეაფასოთ ეს არჩეულებრივი ნამუშევარი და უბრალოდ რაც თავარია გაიღიმოთ ძალიან ბევრი და გიყვარდეთ ერთმანეთი. 13 საათი 52 წუთი დღეისათვის გადაცემა დასრულებულია. ძალიან დიდი მადლობა თუ კი გვიყურებთ და იყავით ბოლომდე ჩვენთან ერთად. ბედნიერ და ხიმილიან დღეს გისურვებთ. ხოლ შევხვდებით ერთმანეთს ნახვამდის.